სოფელ უდეშის სტიქის ზონაში გეოლოგების ჯგუფი მუშაობს. მეწყერმა ადგილობრივებს სახლები დაუნგრია და დაუბზარა. დახმარებას ელოდებიან ოჯახები. ეს ის სოფელია, სადაც მეწყრული პროცესები გარემოს ეროვნული სააგენტოს 2022 წლის პროგნოზში მოხდა. შეიძლებოდა თუ არა შედეგების პრევენცია, ეს ახლა ერთ-ერთი მთავარი კითხვა. ამასთან ღიადა ოჯახებისთვის ალტერნატიული სივრცის გამოყოფის საკითხი. რუსუდან გვარამაძე გვერდება დეტალებით ადიგენის მუნიციპალიტეტიდან. გისმენთ რუსუდან. Salome, გუშინდელისგან განსხვავებით დღეს უფრო ცხადი გახდა, რაც თავაზობს ადგილობრივი ხელისუფლება დაზარალებულ მოსახლეობას, თუ გუშინს თავაზობდა ამბულატორიის ავარიულ შენობას, სადაც არ იყო საცხოვრებელი პირობები, კომუნიკაცია, წყალი, ელექტროენერგია, ბუნებრივი აირი და ასე შემდეგ. მას შემდეგ, რაც მოსახლეობამ უარი განაცხადა ამ შენობაში გადასვლაზე, დღეს უკვე ადგილობრივი ხელისუფლება ამბობს, რომ დაზარალებულ მოსახლეობას სასურველ ბინებს უქირავებენ და ადგილობრივი ბიუჯეტიდან გადაიხდიან მათი ქირის გადასახადს. რაც შეეხება სოფელში არსებულ ვითარებას, დღეს გეოლოგები მეორე დღეა მუშაობენ და დღევანდელი დაკვირვებით გუშინდელთან შედარებით არის უფრო მომატებული ბზარები სახლებზე, ასევე გაზრდილია ნაპრალები, გაღრმავებულია, ამიტომ გადაწყდა, რომ სამი ოჯახი ექვემდებარება დაუყოვნებლივ განსახლებას, არ შეიძლება მათი გაჩერება ერთი წუთითაც კი ამ სახლებში. თვითმმართველობის პირველი პირი, ადიგენის მერი, ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ორ მათგანთან მოლაპარაკება უკვე დასრულდა და შეთანხმდნენ, რომ რა პირობებით გავლენ ისინი თავიანთი საცხოვრებელი სახლიდან და მესამესთან მიმდინარეობს მოლაპარაკება. თუმცა ჩვენ აქ დღეს ვისაც ვესაუბრეთ ადგილობრივ მოსახლეობას, უმეტესობა ამბობს, რომ ჯერ კიდევ პირველადი შეთავაზებაა მათთან ძალაში, ანუ ეს არის ამბულატორიის ავარიული და საცხოვრებლად შეუსაბამო შენობა. ზოგიერთი ადგილობრივი კი იმას გვეუბნება, რომ თვითმმართველობას ჯერჯერობით მათთვის ალტერნატიული ფართი არ შეუთავაზებია. საუბარია მეწყერსაშიშ ზონაში, მეწყერში მცხოვრებ 19 ოჯახზე, 19 სახლს აქვს გეოლოგების შეფასებით დაზიანებები. ეს არის პირველადი მონაცემები და გეოლოგების საბოლოო დასკვნას მოგვიანებით გამოქვეყნდება და სწორედ ამის შემდეგ გადაწყვეტს ადგილობრივი ხელისუფლება, როგორი იქნება მათი სამოქმედო გეგმა. ასია კედლები შიგნით ოთახებში, ყველა პადვალში ასე წყალია შემოსული. სულ ჩვენ ვერაფერ ვერ გავაკეთებთ, რა ვიცი, ან მოუყვებით შიგა, არაც არ იქნება. ვიღვიძებდით გვეშინია, იმიტომ ხო არაფერი დაემატა, ხო არაფერი ჩამანგრა, დღითი დღე მატულობს. აი შეჩერება არა, რა დაიწყო ეს მეწყერი, დღითი დღე მატულობს. აი იქით კიდე გაჩვენებთ, ეხლა კიდე სულ დაიბზარა და ძალიან საშიშია. თვითმმართველობიდან თუ იყვნენ, თუ შემოგთავაზეს ალტერნატიული ფართი? არა, ჯერ ასეთი რამე არაფერი არ არის, არავის არაფერი არ უთქვია, რომ აი რამე შემოგთავაზებთ, რამე არავის არაფერი არ უთქვია. რავი, შენა უნდა ხალხს არ რაღაც დახმარება უნდა, დარბა უნდა რაღაც იფიქროს, იაზოს, ხო? ასე მიწოდება ხალხს არ შეიძლება. გუშინ მერი იყო, ტელევიზორი გამოვიდა და შეშვება არაფერი არ არისო და განგარს მოატიხდა, რა შუა ხალხის გდება, სახლები დაინგრე, ხალხს შეშინა, გამეროზინოს, დირიძრა იქნება არციანა. ამ ეტაპზე ხელისუფლების რეკომენდაცია, გეოლოგების რეკომენდაციით, ასე ვთქვათ, ხელისუფლების გადაწყვეტილება, რომ საბოლოო ჯამში 19-ვე ოჯახს მოუწევს აქედან განსახლება, თუმცა როგორც აღნიშნეთ, თავდაპირველად სამი ოჯახია, რომელიც დაუყოვნებლივ განსახლებას ექვემდებარება ადიგენის სოფელ უდედან. მადლობა რუსუდან. რუსუდან გვარამაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.